დაახლოებით 3 საათის განმავლობაში გაგრძელდა ფრაქცია საქართველოს პატრიოტების პრემიერ-მინისტრისა და მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლების შეხვედრა საქართველოს პარლამენტში. საუბარი კითხვა პასუხის რეჟიმში წარიმართა. როგორ შეაფასა ოპოზიციამ კვირიკაშვილის მიერ დაგეგმილი ცვლილებები და რამდენად ამომწურავი იყო მთავრობის წევრობის კანდიდატების პასუხები? დეტალები ალეკო გეთიაშვილის სიუჟეტში. ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელიც პარლამენტის ვიცესპიკერმა მინისტრობის კანდიდატებთან შეხვედრისას დასვა მთავრობაში სტრუქტურულ ცვლილებებს შეეხებოდა. ირმაინაშვილს კითხვის ნიშნები გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროების გაერთიანებასთან დაკავშირებითაც უჩნდება. საერთოდ რა კავშირი აქვს მაგალითად ერთმანეთთან ხანძარს და ტერორიზმს, როგორც ვიცით, ერთიანდება, იქნება სულად ახალი სტრუქტურა, საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრი. უგებარია ჩემთვის გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროების დაკავშირება ერთმანეთთან, იმიტომ რომ პრაქტიკულად იკვეთება მათი ფუნქციები, კონკურენტი არის ერთ-ერთი სტრუქტურა მეორის. არ მესმის, რატომ არ წარმოადგენს მთავრობა გრაფიკულ სქემას, იმიტომ რომ ეს ძალიან მარტივად დაგვანახებ და სათხდება თანაკვეთა სტრუქტურების და სათხდება მათი საქმიანობის შერწყმა ერთმანეთთან. ტერორიზმთან ბრძოლა არ იქნება ახლად შექმნილი სტრუქტურის ამოცანა, იქნება საგანგებო სიტუაციები, რაც ეხება ბუნებრივ კატაკლიზმებს, სტიქიას, ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა რჩება კონტრტერორისტული დანაყოფის ფუნქციად, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შემადგენლობაშია. ამას გარდა ეს არის პრაქტიკა ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანაში, ეს არის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიც, არის კვიპროსი, არის გერმანია, სადაც ერთ-ერთი მიწის სამინისტროა ასეთი დაჯგუფებული, არის საფრანგეთი, არის ესპანეთში ნაწილობრივი გადაფარვები ასეთი შეერთება. ამიტომ ჩვენ ამ პრაქტიკიდან გამოვედით. პარლამენტის ვიცესპიკერს ახალ შინაგან საქმეთა მინისტრობის კანდიდატთან პროფესიით ეკონომისტ გიორგი გახარიასთან პიროვნული კითხვები არ აქვს, თუმცა ფიქრობს, რომ ძალოვან უწყებას შესაბამისი უწყების ხელმძღვანელი უნდა კურირებდეს. ირმაინაშვილისთვის ისიც გაუგებარია, თუ გიორგი მღებრიშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს კარგად ხელმძღვანელობდა, რატომ დაატოვებინეს მას თანამდებობა. თუ ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი კარგად უძღვებოდა მის საქმიანობას და იყო კარგი მინისტრი, მაშინ დაგვეტოვებინა და ყოფილიყო კარგი მინისტრი. თუ ვერ უძღვებოდა კარგად იმ სტრუქტურას, რატომ გაუძღვება კარგად მაშინ ახლად შექმნილ ცენტრს? პირადად ბატონ გახარიასთან ძალიან თბილი დამოკიდებულება მაქვს და სიმპათიებიც მის მიმართ, მაგრამ მაინც მგონია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსაც უნდა ხელმძღვანელობდეს ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენელი. ეს არის ჩვენი ხედვა, ჩვენი პოზიცია. გიორგი თავისი საქმიანობის პერიოდში ჩაატარა ძალიან კარგი რეფორმები, მაღალტექნოლოგიური, ასე ვთქვათ, კომპონენტების შემოტანა დანაშაულთან ბრძოლაში, რომელიც ეხებოდა smart კამერების დანერგვის სისტემის დანერგვას და ასე შემდეგ. სისტემა შეირდება სიახლე და სწორედ ეს სიახლე იყო გიორგი გახარიას წარდგენა ამ სისტემაში. ძალოვანი უწყების შემდეგ პატრიოტთა ალიანსმა კითხვები განათლების სისტემაში არსებულ ხარვეზებზეც დასვა. საპარლამენტო ფრაქციის წევრებმა ჩხენკელის წინამორბედი ალექსანდრე ჯეჯელავა გააკრიტიკეს. საქართველოში განათლების სისტემა სამწუხაროდ მინისტრ ლომაიადან დაწყებული და კიდე უნდა გავიმეორე იგივე, რაც ქალბატონმა ირმამ თქვა, მინისტრ ჯეჯელავათი დამთავრებული, ეს იყო ერთი სისტემა. Და ეს სისტემა იყო პოლიტიკურად არაეროვნული განათლება, ანუ არასახელმწიფოებრივი პოლიტიკა განათლების სფეროში. იაკობ გოგებაშვილის დედაენა, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ გამოიტანა სკოლებიდან, სწორედ სანდროს დროს დაბრუნდა, სკოლების გაზიფიცირების ის დაიწყო ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი. საშელახსრულების სამინისტროში გატარებული რეფორმები მოიწონა ფრაქციის თავმჯდომარე გიორგი ლომიამ, თუმცა ის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატისგან დაინტერესდა, რომ თქვა უარი ქვეყანამ ბორჯომის ხანძრის დროს რუსეთის დახმარებაზე. თუ ჩვენ თვითონ ვაკეთებთ ფულს ბორჯომის გაყიდვით რუსეთში, რატომ არ შეიძლებოდა რუსებისგან დროულად მიგვეღო ის დახმარება, რომელიც შეინარჩუნებდა იმ ხეთყეს და არ გვექნებოდა, არ დადგებოდა ის შედეგი, რა შედეგიც დადგა? მე არ მაქვს ამის არანაირი უფლება,
რომ ასეთი უარი უთქვა პოლიტიკური მიზეზების გამო და მზად ვიყავი რომ მიგვეღო ეს დახმარება ნამდვილად ბუნებრივი პირობების გამო და არსებული ტექნიკით შესაძლებელი გახდა რომ შეგოჩერებინა ცეცხლი და სწორედ ამიტომ გამოვედი მადლობაც გადავიხადე. გიორგი ლომიამ პრემიერს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან დაკავშირებითაც კითხა. საპარლამენტო ფრაქციის თავმჯდომარე დაინტერესდა აპირებს თუ არა ხელისუფლება დაიწყოს პირდაპირი დიალოგი აფხაზეთთან, ცხინვალთან და რუსეთთან. რატომ არიწყებთ დიალოგს აფხაზეთთან, ოსებთან, რუსებთან? ეს ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ სოფლიოში არ არსებობს მაგალითი, რომ რომელიმე ქვეყანამ მოახდინოს დეოკუპირებულმა ქვეყანამ მოახდინოს ქვეყნის დეოკუპაცია ან დიალოგის გარეშე, ან ძალის მიერი მეთოდის გარეშე. აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ კონფლიქტურ რეგიონებთან პირდაპირი დიალოგის გარეშე არც ერთი ასეთი კონფლიქტი არ გადაწყვეტილა. ჟენევის დისკუსიების ფორმატის ფარგლებში პირველ რიგში ავწიოთ დონე და მინისტრის მოადგილის დონიდან გადავიდეთ მინიმუმ მინისტრის დონეზე და მე მზად ვარ პრემიერ-მინისტრის დონეზეც გადავიდეთ და პირადად ჩავერთვები აუცილებლად ამ ფორმატის საქმიანობაში. ემზარ კვიციანმა ახალი მთავრობის მინისტრობის კანდიდატებს რამდენიმე კითხვით მიმართა. კვიციანი დაინტერესდა, რატომ არ აღდგა სამართლიანობა ქვეყანაში აქამდე, რატომ გაათავისუფლეს თავდაცვის სამინისტროდან თანამშრომლები და რატომ უშვებენ ძალოვანი სტრუქტურებიდან თანამშრომლებს საპენსიო ვადის მიღწევამდე, ორი ან სამი თვით ადრე. ძალიან ბევრი პროფესიონალი იქნა გაშვებული თავდაცვის სამინისტროდან. ძალიან ბევრი არის განთავისუფლებული ისეთი არამარტო თქვენგან, საერთოდ ძალოვანი სტრუქტურებიდან და მათ შორის სახანძროდანაც, რომ ორი თვე აქვს დარჩენილი პენსიამდე, სამი წელი აქვს, ორი წელი აქვს დარჩენილი პენსიამდე და ანთავისუფლებენ სამსახურებიდან. რა თქმა უნდა, ასეთი რეფორმის დროს ადამიანები, მათ შორის ძალიან დამსახურებული ადამიანებიც ხშირად იჩაგრებიან და ეს არ არის კარგი, მაგრამ ეს არის რეფორმისთვის ასეთი ტიპის ოპტიმიზაციისთვის და აბსოლუტური თვისობრივი ცვლილებისთვის დამახასიათებელი თანდევი კომპონენტი. ფრაქცია საქართველოს პატრიოტების წევრი გელა მიქაძე ეკონომიკის მინისტრობის კანდიდატისგან დაინტერესდა აპირებს თუ არა მთავრობა კანონპროექტის ინიცირებას პარლამენტში, რომელიც თავისუფალი ინდუსტრიული ზონების შექმნას შეეხება. აპირებს თუ არა მთავრობა მოახდინოს ახალი კანონების ინიცირება და აქციოს ეს ინდუსტრიული ზონები მართლაც თავისუფალ ზონებად და არა ფურცელზე, როგორც არის ის დღეს. ჩვენი კანონმდებლობა არ არის დამაზიანებელი და ამან მოგცა იმის შესაძლებლობა, რომ საქართველო, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ საუკეთესო საგადასახადო პრაქტიკის ქვეყანა დარჩენილიყო. მინისტრობის კანდიდატების მოსმენა პარლამენტში გუშინ დასრულდა. დღეს კი საკანონმდებლო ორგანომ ახალ მთავრობას დობა უნდა გამოუცხადოს.